Magisalme bitcheva megoprebo, taros arhis tumbrebo, taros arhis gamom cerebo. Chuen vimkope bit medatkuen, taros arhse, romazedas kuen tuis gaishleba. Nu, oridas ta shileba, akedan erteti artakuchirdes, magra mainz kondes. Da visa uprept ase temaze, raz gimzadept samgaro, samumavlot, raz gimzadept samgaro. Fnahutaba, tkuen ras elodebit. Da, sinam dule și rai kneba, am nahut și apredot, rai informația i kneba tkventuis. Dar cit video zbolom de, e guret mis minet, și el bat kvenzi rezonite, se informația, și el bat kventuis, jos es informația. Carte gaișleba schemis mihedvit. Zegi, raskim zadept samgaro. Tkven. Raskim zadept samgaro. Schema zikneba, švidișe gitva. Švid pozițiat. Gaișleba carte. Irvelișe gitva ikneba aseti. Tkven ehla. Rogor khedat. Tkven ehla. Situația rogor khedas. Nahutaba. Irveli. Meore, ganzdebi, pikrebi, tkveni ganzdebi da tkveni pikrebi. Mesame, ahlo tsarsulis ambebi. Meotxe, tkveni molodini momavlidan. Razelodebit momavlisagan. Mehute, rasim sahurebt samgarodan. Როგორ ხედავს თქვენს დამსახურებებს ხო? Საინტერესოა. Ეს იყო მეხუთე, როგორ ხედავთ სამყარო? Მეექვსე. Მეშვიდე, რას გირჩევთ სამყარო ტაროს საშუალებით? Რისი თქმა უნდა სამყაროს ტაროს საშუალებით ნახოთ აბა. Აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. Irveli. Ეს არის თქვენ ახლა როგორ ხედავთ სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით. Გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდება, რა თქმა უნდა. Გარანტია კი არა, საერთოდ შეუძლებელია, რომ ეს ინფორმაცია ყველაზე რეზონირდეს. Ამდენადაც თქვენ ხართ ძალიან ბევრნი. Თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ. Თქვენ თვითონ მიხვდებით ვის ცხოვრებასაც, ვის სიტუაციასაც მიესადაგება. Ეს ინფორმაცია რაც გაჟღერდება ეხლა. Თქვენ აი აქ ჩანხართ თითქოს მოტყუებული. მოტყუებული უფრო არის მამრობითი სქესისგან. Აბა ნახოთ კიდევ განვავრცოთ. Da, tuzis guli, destrucțiuli energiebi, emoțiuri gargueva. Ehla, hartu tkuen ai aset ndgomareobashi, emoțiuri gargueva, pikrebi, dardi, guli tsqueta, imedgatsroeba, agretve icit ra ari, ai ra ar gasuenebt icit, rom tavs grznobt motquebulat, damartsxebulat. Da, amisi sateve ra aris, pativ moqvareoba. Gecodebat sakutari tavi, da genanebat ais tsutebi is energia, is dro, ras dautmet tkuen am adamians. Modit icit rogor gavaketot, ghmerts miandet modit, misi bedi. Ghmerts miandet, ai roituian miugdet, da e ghmertma gansajos misi sakme, misi sakitxi, kho, da tkuen darzunebuli iqavit rom bumerangis principit autsilebla daubrundeba mas. Misi sakcelidan gamomdinare, misi sakcelis shesabamisat. Meore, ganzdebi pikrebi, tkueni ganzdebi da tkueni pikrebi. Amas shekhedet.
თქვენი განცდები და თქვენი ფიქრები. Ძალიან დათკომული ხართ, ძალიან სევდაში ხართ. Ai პირდაპირ გამოსავალს ვერ ნახულობთ, როგორ მოიქცეთ, რა გააკეთოთ, ვერ ხვდებით, გამოსავალს ვერ ხედავთ, მაგრამ ჩემო კარგო, სანამ ცოცხლები ვართ, სანამ სული გვიდგას, მანამდე ყოველთვის არის გამოსავალი. Ამიტომ არ გინდათ ეს სევდა, მოიწმინდეთ თვალები, გაიღიმეთ, ჩაიცვით კარგად, მოწესრიგდით და გადით გარეთ. გაიარ გამოიარეთ, დამშვიდდით. Დამშვიდით, გაწონასწორდით და დაბრუნდით მერე სახლში, ხო? აიყვანეთ თქვენი თავი ხელში, ასე ვთქვათ. Მესამე, ახლო წარსულის ამბები ვნახოთ, ერთი რა ხდება ახლო წარსულის ამბებში. Აქ ჩანს რვიანის მონეტები. Რაღაცის მცდელობა, რომ გინდოდათ ასე მომხდარიყო, მაგრამ არ მოხდა ასე, როგორც თქვენ გინდოდათ და ცხრიანის კვერთხები გამოჩნდა, რვიანის მონეტები მცდელობა, რომ თქვენი აქტივობა რომ ისე გინდოდათ, როგორც თქვენ გინდოდათ, მაგრამ ცხრიანის კვერთხები დაჟდა გვერდით. Ცხრიანის ჯვარი, ეს არის კარტში ცრემლები და სევდა, ხოლო ტაროში ცხრიანის კვერთხები ეს არის სიტუაცია, რომელმაც ასე ვთქვათ, გამოგდევნათ, გამოგაგდოთ გესმით და აღარ გიშვებთ იქ სიტუაცია, თუმცა გინდათ თქვენ ისევ იმ სიტუაციაში ყოფნა. Აბა შევხედოთ ერთი მეოთხე თქვენი მოლოდინი მომავლიდან. თქვენი მოლოდინი, ნუ ძალიან კარგი. Ძალიან კარგი რწმენი დახსავსე, მოლოდინი დახსავსე, რა თქმა უნდა. Ძალიან კარგია ეს უკვე. Თქვენი მოლოდინი მომავლიდან არის ესეთი, რომ მართლაც იქნება რაღაცა წინსვლა, რაღაცა სიხარული, თან იცით როგორი სიხარული, აი აღმავალი. აღმავალი სიხარული, რომელიც მოგიტანთ, აი მართლა დიდ ბედნიერებას. Და მოდით ერთი აქვე შევეკითხო ლენორმანს. ლენორმანს შევეკითხო და ვეკითხო. ეს ორი სხვადასხვა განსხვავებული დასტა ლენორმანი არის ორაკული. ორაკული ხო, ეს არის პოკერის კარტი. Ანუ ესე იგი მეოთხე პოზიცია, აქ სიხარული ამოვიდა და სიხარული რასთან დაკავშირებით? აბა შევეკითხოთ ლენორმანის ორაკულს. რასთან დაკავშირებით სიხარული? რა უნდა განვითარდეს მომავალში, რა სიხარულები? აბა ვნახოთ. რა სიხარულები? Ის სიტუაცია, რამაც თქვენ გადკინათ გული წარსულში, ეს უკვე აღარ იქნება, ეს ბარიერი, აი ეს უსიამოვნება, ეს უკვე გადადის წარსულში და ის უთმობს გზას და ადგილს ახალ ბედნიერებას. Ამას შეხედეთ, ხუთიანის თასები ამოვიდა. Ეს არის მართლაც დიდი ბედნიერება და თან იცით როგორი მზარდი ბედნიერება, იმიტომ რომ აქ ჩანს ორაკულს ახასიათებს ესეთ ნახატებით, ამ ნახატებიდან უნდა გამოვიტანოთ ჩვენ რაღაცა აზრი, ხო? აქ ჩანს ესეთი ძალიან ესეთი სხვილფესვებიანი ხე, რომელსაც საძირკველი აქვს ძალიან კარგი, ხო? ხე ძლიერი, რომელიც ნაყოფსაც იძლევა. Ანუ რისი თქმა უნდა ამ კარტს, რომ ბედნიერება, რომელიც მოდის მომავლიდან, აი ეს ბედნიერება გამოიღებს ნაყოფს, დიდ ბედნიერებას, დიდ წარმატებას. ეს შეიძლება იყოს პირადი ურთიერთობა, შეიძლება იყოს კარიერა, წარმატება, ბიზნესი, ხოლო რაც შეეხება ის ბარიერი, რომელიც არსებობს თქვენ ცხოვრებაში წარსულსა და მომავალს შორის, ეს გადადის წარსულში. Აი აქეთ. Ეხლა ვნახოთ მეხუთე. Რას იმსახურებთ თქვენ სამყაროდან? Რას იმსახურებთ სამყაროდან? Თქვენ რაც შეგემთხვათ წარსულში, ხო, და შეიძლება ითქვას, აი ეს რაღაცა წარსულის კუდები ცოტა გადმოდის აქეთაც, აწყობშიც. Და აი ეს ნერვიულობაც მოყვებათ. ფაქტიურად თქვენ პირველი არკანი რო იყო, თქვენ ეხლა სიტუაცია როგორ ხედავთ, ეხლა თქვენ ჩანხართ აი ესეთ ემოციური გარღვევა, მოტყუებული, დამარცხებული, რაღაც აი ესე გრძნობთ თავს და არ იცით როგორ მოიქცეთ. ოთხიანის ყვავები. ხო?
დათქმული, მაგრამ ეს ყველაფერი დროთა განმავლობაში გადის, ამიტომაც დრო ყველაფერზე მკურნალია და თქვენ ახდენთ გადაფასებას. ახლა უკვირდებით, უფიქრდებით, რომ აი რა მოხდა ეს თქვენს თავს, როგორ რატომ მოგექცა ასე, რატომ მოხდა თქვენს თავს ეს მაინც და მაინც ეს თქვენს თავზე, რატომ მოხდა? Cum ar არის ეს სამყაროს გაკვეთილი თქვენთვის? Cum ar არის ეს ერთგვარი გამოცდა თქვენთვის? Აი ამას ყველაფერს გააცნობიერებთ, გადააფასებთ და მიიღებთ ამ სამყაროს მიერ გაკვეთილს, მართლაც როგორც თქვენთვის აი ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება თქვენი მენტალური განვითარებისთვის. Მართალია არ იყო ეს გზა ბედნიერი და ძალიან მხიარული და მტკივნეული იყო პირიქით, მაგრამ რაც არ უკლავს ის გვაძლიერებს და ეს თქვენ უნდა მიიღოთ როგორც ძვირფასი გაკვეთილი. ძვირფასი. აი ასეთ ჩავარდნებს, ცხოვრებისეულ ჩავარდნებს, ყოველთვის მოყვება ხოლმე აღმავლობა და ჩანს კიდევაც მომავლიდან აღმავლობა ძალიან კარგი. აი როგორც პოკერის კარტში გამოჩნდა, ასევე ორაკულშიც. ხედავთ ხო? Кошмаридан გამოსვლა, აი როგორც кошмарული სიზმარი ხომ გინახავთ? Აი кошмарული სიზმარი რო უნახავს ადამიანს და რომ გაიღვიძებს და რო იტყვის რომ აი მე რა კარგია რომ ეს სიზმარი იყო და ცხადში არ ხდებოდა. Აი რაღაცა ისეთი რაღაცა მოხდება. Თქვენ იტყვით რომ რა კარგია რომ ყველაფერი царцულში არის უკვე. Აი შვებით ამოისუნთქავთ. Მოდით ნახოთ ახლა ამასთან დაკავშირებით კიდევ ეს არის მეხუთე, რა სიმსახურებთ სამყაროდან. Ცხრიანის კვერთხები. Ახლა აქ შანს ესეთი სიტუაცია. რაღაცა სიტუაციაში მოხვდებით, სადაც შიშით გეხართ. Შიშით. Ამ დროს თქვენია ის სიტუაცია, თქვენი. Თქვენ ლომის წვლილი მიგიწყვით იმ სიტუაციაში. Რატო იხევთ უკან? Რატო? რაღაცა ცუდი, როგორ გითხრათ, წარსულში ცუდი მოგონება გაქვთ? Შეიძლება ის გიშლით ხელს. Წარსულის ცუდი მოგონება, ან ცუდი გამოცდილება. Შეიძლება ის გიშლიდეთ ხელს. Magram situația რომელიც არის ძალიან მაცდური, გინდათ შესვლა ამ სიტუაციაში, მაგრამ თავს იკავებთ. Თითქოს თავის ადგება არ გინდათ, თითქოს რაღაცის გეშინიათ, რომ ვაი თუ ისე არ მოხდეს. Მაგრამ გეტყვით, რომ ეს არის თქვენი, თქვენი სიტუაცია და გაბედულად იმოქმედეთ. Თქვენია, თქვენი. აი ნახევარზე მეტი ენერგეტიკა თქვენი ტრიალებს აი ამ სიტუაციაში. Ასე რომ თქვენ გეკუთვნით ეს სიტუაცია, რომელზედაც უკან იხევთ. Მეშვიდე, რას გირჩევთ სამყარო ტაროს საშუალებით? Გინდათ გაჩვენოთ. Ამოვიდა სამიანის მონეტები. Ამოვიდა სამიანის მონეტები და რას გირჩევთ? Ეს არის ჯერთი სამყარო დგას თქვენთან ძალიან ახლოს, საგრალური ციფრი სამიანი ამოვიდა, კოსმიური ენერგიები. Კოსმეური ენერგიები გადმოდის თქვენზე და ხელშეწყობა გაქვთ ყველა ფერში, ყველა სფეროში, ყველა მიმართულებით, ყველა ასპექტით. ეს არის რვიანის თასები, წარსულში გადადის ის უსიამოვნებანი, რაც გქონდათ. Და ვინ არის ეს ქალბატონი? Vin არის თქვენთან ეს ქალბატონი, რომელიც ზრუნავს თქვენზე, რომელიც ნერვიულობს თქვენთვის. Შეიძლება ეს იყოს დედა, შეიძლება იყოს ბებია, ყოველ შემთხვევაში ცოტა ასაკოვანი ადამიანი ჩანს. Დაუგდეთ ყური მას, მის რჩევებს, ის ყველაფერს კარგს გირჩევთ. Დაუგდეთ ყური მის დარიგებებს, იმიტომ რომ მას გულის ტკივა, რომ თქვენ არ უგდებთ მას ყურს. Და რომ თქვენ არ მიგაჩნიათ მისი სიტყვა, როგორც აი რჩევა, კეთილი რჩევა. Და ამ დროს მიიღეთ, ის არის მართლა გულწრფელი, გულშემატკივარი თქვენი და უნდა რომ იყოთ ბედნიერი და ვიტყვიან აი გაიხაროთ, ასე ვთქვათ, გაიხაროთ და ისიც გაიხარებს, რა თქმა უნდა, ეს ადამიანიც გაიხარებს. Და მოდით ახლა ამოვიღოთ სამი არკანი. Შემაჯამებელი.
Shima Jamebeli Arkanebi, Lenormani Danats, da, Lokeris Karti Danats, amabehot. Sami Arkani, Ramodis Momavlidan. Raz Gimzadebt Samkharo. Raz Gimzadebt Samkharo. Raz gimzadebt samqaro da rogor chans es razats gimzadebt aba vnakhot. Erti ori sami da Lenormandis orakuli. Raz gimzadebt samqaro, raz gaptkhilebt. Da Lenormani. Gachvenot ekhla me es tken mes zevidan unda gachvenot erti tsamit momitpinet amas shekhedet ra kartebi amovida ah atianis momavlidan modis didi bedniereba pirat urtiertobashi daujakhebis karti samianis asebi ghtvis farveloba da samqaros farveloba da ghtvis shetsevna Orianis monetebi, aseve, siharuli, da, ai am palasaze gasula, siharulis palasaze, ak chans dghis gza, dghis sinatleze, da ojakhebis karti, anu tu pironebas ari tsnobt, kho jer gai tsnobt, dghis gzaze, dghis sinatleze, matsne, jer gaigebt ragatsa informatsias, da ai amis shemdeg amas moqveba ukve gatsnoba. Şem eşcolaperi muhteba dghis gzaze. Şemdeg muhteba ai es daaghloveba, ghtisparveloba chans samqaros mparveloba da daojakheba. Es aris tlianat daojakhebis karti. Saotsari ar ari 6 kartia, 6-ve sul aqitlebuli zevit sulgulebi, khvevit agurebi. Taroshi khvevit monetebi, zevit tasebi. Gznobebi, zevit romantiuli gznobebi, romantiuli shekhvedra da khvevit ukve ganxortsieleba da khvtis shetsqevna. Rats qvelaze metat unda giharodet, es ari khvtis shetsqevna. Samianis monetebi. Shegizliat daskrinot, sheinakhot ai es kombinatsia, es ari ertgvari programa tkventvis, vints ekhla miqurebs da es ikneba programa matvis, vints nakhavs am videos. Da, vinți ecla mesreba, da vinți momavalși nahaft, ai amas. Da, scrineți ce i nahit mobilușii, rom am programam imușa ostcuentar mimartebași, am sagit htan dagav și rebit. Visați surs, rom daujahtes, rom gamraldes, șvilie, olos, arierulat agretve, iradic mouț esrictes, da mocret petinieri romihot. Zalian, zalian, argi, ecusi argani amovita, ori Lenormanidan, ori Pokeridan. Ძალიან კარგი ინფორმაცია. Პირდაპირ გაუცებული ვარ ისეთ ინფორმაცია. 6 კარტი ერთმანეთზე უკეთესი. Აქ თასები, აქ მონეტები. Დასკრინეთ, შეინახეთ. Თქვენ რო გიხარეთ, მეც მიხარია. Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა, ჩემოკარგებო თქვენთვის. Ხო, აი ესეთ ინფორმაცია მოვიდა ჩემოკარგებო თქვენთვის, უძვირფასეს ინფორმაცია, მართლაც ეს უნდა ნახოთ. ეს უნდა ნახოს ყველამ, რომ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში და მოხდეს აი რო იყვენ ტაროს შეუძლია რაღაცა ცხოვრების მიმართულების შეცვლა ადამიანისთვის. Ერთგვარი დაპროგრამება და დაპროგრამდით
Dai da programdit tu ai am gzas, tu când ești bednireba moa, da programdit. Dai da uzahet radzgindat is, tu gindat da programeba, tu gindat pozitiv urb alasa ze gasula, radzgindat is da arquit. Tavaria, damianis, suli gani gornos, negativ uri, ganz obitan, gada vides pozitiv ur ganz obaze. Radzgindat is da arquit, tu gindat programa da arquit, tu gindat psihoterapia da arquit, moklet esekiada. Ძალიან კარგი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის და ე ასრულებულიყოს ეს პროგრამა ამან იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. დიდი მადლობა ყველას, ვინც მიყურეთ, ვინც მისმინეთ, ვინც გამოიწერეთ ჩემი ტაროს არხი, ვისაც გამოწერილი გაქვთ უკვე, უღრმესი მადლობა ყველას თქვენ. Da like-et video ქვემოთ დააწყაბეთ, თითოეული თქვენი like-ი პირველ რიგში თქვენთვისაა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აი ასეთ ინფორმაციის საპასუხოდ როგორ შეიძლება რომ არ გამოხატოთ მადლიერება, ხო? როგორ შეიძლება. Თქვენი მადლიერება ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია და ძვირფასი როგორც სამოტივაციოდ ტაროსთვის, რომ უფრო ზუსტად იმუშაოს და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, რა თქმა უნდა თუ მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, თუ არსებობს კიდე რამე აპლიკაცია, მომწერეთ და გადმოვიწერ, რომ გაგიადვილდეთ ჩემთან კომუნიკაცია. Დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ ტარო თქვენთვის. თქვენ იქნებით შემკითხველი, დასვავთ შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს, თქვენს თვალწინ ამოვიღებ კარტებს და გაჩვენებთ და გავშიფროთ ერთად. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. Არ მახსოვს ტელეფონის ნომერი თუ გითხარით 599577 343. ვიმეორებ 599577 343. აი ეს არის ჩემი მობილურის ნომერი. დამირეკეთ და დავთქვათ დრო, საათი და აი ესე გავშალოთ თქვენთვის ტარო, თუ გინდათ ორაკული, რომელ დასტასაც მეტყვით, იმას გაგიშლით. მომავალ შეხვედრამდე.